კვლავ საქართველო პრემიერა რუსთაველის თეატრში გურჯი ხათუნი დათო ტურაშვილის ამ რომანის მიხედვით ქორეოგრაფმა მარიამ ალექსიძემ ბალეტი დადგა. მუსიკა იოსე ბარდანაშვილს ეკუთვნის. რომანი თამარ მეფის შვილიშვილის ისტორიაზე გვიამბობს, რომელიც 13 წლის ასაკში კონიის სულთანზე გაათხოვეს. ერთმოქმედებიანი სპექტაკლი ოპერისა და ბალეტის თეატრის მსახიობებმა წარმოადგინეს. 24 წლიანი პაუზის შემდეგ ეს სპექტაკლი ისევ დაიდგა. ასევე მოხარული ვარ, რომ კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ხელშეწყობით მოხდა ეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა, ვინც დაესწრება, უდიდეს სიამოვნებას მიიღებს. ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აქამდე არ მქონია ხა ასეთი შეხება ბალეტთან, როგორც მაყურებელს კი, მაგრამ ისე რომ ჩემი ნაწარმოების მიხედვით ბალეტი დაედგა სცენაზე, არ მქონია და ამიტომ მეც ისეთი ინტერესით და ძალიან დიდი ინტერესით უბრალოდ ველი. ძალიან დიდი ხანია თანამედროვე, ახალი არაფერი არ გაკეთებულა. ქართული არის, ჩვენი არის, კარგია და ფეხი უნდა ავუწყოთ თანამედროვე ქვეყანას, თანამედროვე მსოფლიოს.